ხუთს ვამზადებთ ეხლა, მარტო რეგიონულ უნივერსიტეტებს შეიძლება რომ რეგიონის უნივერსიტეტებისთვის ცალკე, ესე ვთქვათ, ცალკე ნიშანი რეგიონის უნივერსიტეტებისთვის. ანუ ეს ჩემთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ყოველთვის ძალიან სასიამოვნო. ბოლო უკვე 32 წელიწადია საგანმანათლებლო კერა არამედ მასახული და შეკეთილებული იმისთვისაც დიდი მადლობა. მეორე ის რომ და აფხაზეთის ნაცვლებთან ერთად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კვირა არ გავა მე და ზვიადი, რომ ჩვენი ქვეყნის სხვა ლიდერი ვიღაც ამ უნივერსიტეტში ახლა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, ჩვენი საზოგადოებისთვის. პირადად კმაყოფილებთ აი მოთხოვნას გადაეცათ. ლოგიკაა ამ ყველაფერში, ხო? ანუ დღეს ჩვენ შეხვედრა გავმართეთ გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც აკადემიურ პერსონალთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლებისა და პარლამენტის წარმომადგენლებიც იღებდნენ მონაწილეობას. ამ შეხვედრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის პირდაპირი დისკუსია, ინფორმაციის ურთიერთგაცვლა, ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა იმისთვის, რომ განსაკუთრებით აკადემიურ საზოგადოებაში, რომელსაც უშუალოდ ეხება ეს რეფორმა და რომლის ჩართულობა და მონაწილეობა არსებითად მნიშვნელოვანია რეფორმის წარმატებისთვის, იყოს აკადემიური საზოგადოება სრულად ინფორმირებული. დღეს გორის უნივერსიტეტში ვუმასპინძლეთ განათლების მინისტრს, შეხვდა პროფესორ მასწავლებლებს, ვისაუბრეთ დაგეგმილ რეფორმებზე. შეხვედრა გაიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში, რაზედაც ბატონმა მინისტრმა უმოჭირვეო პასუხა დასმულ საკითხებს.